ერთი მაშინ ერთ რამეს ვალდებულებაც გაქვთ, რომ სწორი არჩევანი. აქ არის ძალიან კარგი სპეციალისტი, ქალბატონი მარინა მუსხელიშვილი, რომელმაც გაიმარჯვა კონკურსში თავის დროზე და პოლიტიკურ მეცნიერებათა ის. თქვენ კონკურენტად ყავდათ 4 სხვა სპეციალისტი, 4 პოლიტიკის მეცნიერებათა დოქტორი. თქვენ იყავით ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა კანდიდატი. თქვენ გაიმარჯვეთ. იყო ასე თუ 2006 წელს გულისხმობ. და 2009 წელს რა მოხდა ის არ გახსოვს? 2009 წელს იყო სხვა კანდიდატი, ეხლა მე არ ყოფილა მე არა, ერთი წუთით მაშინ არა, ამაზე გიპასუხებთ. 2009 წელს მე მივიღე ორი ფელოუშიპი ამერიკისგან, ერთი რეიგან ფასელი, რომელშიაც თითო ადგილზე იყო 20 კანდიდატი მთელი მსოფლიოდან და პირველ ადგილზე გავედი და მეორე ფულბრაიტი. მე წავედი ამერიკაში და ჩემი ესე იგი სამწლიანი კონტრაქტი გათავდა და მე ვერ გავედი ჩემ ადგილას. მე ამერიკაში მქონდა ურთიერთობა ნობელის პრემიის ლაურეატებთან და მე ეს პერიოდი ვერ გამოვიყენე უნივერსიტეტისთან, იმიტომ რომ ვიყავი გაგდებული. არა, ეს იყო გაგდება. ჩატარდა კონკურსში გაიმარჯვეს სხვა პიროვნებამ, ეს იმ კომისიის გადასაწყვეტია. ახლა რამდენჯერაც კონკურსში ვინმე დამარცხდება, სწორედ ამერიკაში კონკურსში გავიმარჯვე და თქვენთან იმავე დოკუმენტებით ვერ გავიმარჯვე, რომელშიც გავიმარჯვე ამერიკის ორ კონკურსში. მერე ჩამოვედი, კი ბატონო, გავაგრძელებ, ჩამოვედი, უმოშევარი წავედი ბენდუქი.